ემპენიადა ხორცის ღვეზელი არგენტინულად. დაგჭირდება ფენოვანი ცომი. მოვამზადოთ შიგ თავსი. გატარებული საქონლის ხორცი 500 გრამი. ხახვი 1 თავი. ნიორი 2 კბილი. კვერცხი 3 ცალი. მწვანე ზეთის ხილი 20 გრამი. სუნელები. ცოტა ორეგანო, დაღერღილი წიწაკა, პაპრიკა და მარილი გემოვნებით. მოვამზადოთ სალსა соуსი. პომიდორი 3 ცალი. მწვანე წიწაკა 1 ცალი. ბულგარული 1 ცალი. ლიმონის წვენი 1 ჩაის კოზი. პომიდრის წვენი 150 მl. ნიორი 3 კბილი, ქინძი 2 გრამი. მარილი და პილპილი გემოვნებით. არგენტინის ყველა ოჯახში და ყველა ქალაქში ტრადიციულად ცხება ემპენადები. ემპენადა არის ხორცის ღვეზელი და დღეს გურმანის ოჯახშიც გამოვაცხობთ არგენტინულ ემპენადებს. ძირითადი ინგრედიენტი არის გატარებული საქონლის ხორცი და სუნელები. მაგრამ პირველ რიგში მაინც გვჭირდება წვრილად დაჭრილი ხახვი. მაქსიმალურად წვრილად. მარტივად რო აგიხსნათ, არგენტინელებისთვის ემპენადა არის როგორც ჩვენთვის ხინკალი. ყველა ოჯახში ამზადებენ და ყველა ამზადებს თავისებურად. ხახვი წვრილად დავჭერი, ნიორი დაახლოებით 2-3 კბილი. საშუალო სიმხურვალე, ზეთი. ნიორს ეგრევე ჩავახეხავ ტაფაში. წვრილად დაჭრილი ხახვი, 1 ხახვი. ხახვს და ნიორს კარგად გავშლი ტაფაზე. მოუბრაწავ, ცოტა ოქროსფერი რო იქნება, შემდეგ დავუმატებ გატარებულ საქონლის ხორცს. ხახვი კარგად მოიბრაცა, დავუმატებ გატარებულ საქონლის ხორცს. ყველაფერი შეზავდება ტაფაში. ხახვი, ნიორი, ხორცი, სუნელები. ხორცს კარგად გავშლი. არომატი არის გადასარევი. უფრო არომატული რო იყოს, გავუკეთებ პაპრიკას, ორეგანოს, ცოტა დაღერღილ წიწაკას და რა თქმა უნდა მარილი გემოვნებით. კარგად ამოურევ. სალამ ხორცი იბრაწება, წინასწარ მოხარშულ კვეთს გავწვნი, დავჭრი კუბებად და დავბრაწავ ხორცთან ერთად. 3 კვერცხი აბსოლუტურად საკმარისია 9 კილო გატარებულ ხორცზე. ზეთის ხილი. რა თქმა უნდა, კულკის გარეშე დაახლოებით 7-8 ცალი. ემპენადის შიგ თავსი მზად არის. შემიძლია გამოვთო, გადმოვიღებ ჯამში, რომ უფრო მალე გაცივდეს. სანამ შიგ თავსი ცივდება, მე გავაბრტყელებ ცომს. ცოტა ფქვილი. გამოვიყენებ ფენოვან ცომს. ცომი. ჯერ ნახევარს გავაბრტყელებ, მეორე ნახევარს. ამოვჭრი მრგვალ ფორმებს. ემპენადას აქვს ნახევარმთვარეების ფორმა. გავშლი მრგვალად ამოჭრილ ცომს. ამასობაში
შიგთავსიც გაცივდა. ერთი სუფრის კოვზი. გადახვევა არის ძალიან მარტივი. ემპენადას უნდა ქონდეს ნახევარმთვარეების ფორმა. პირველი ემპენადა მზად არის. შვენიერი. გამოსაცხობი ფორმა გვჭირდება. პერგამენტის ქაღალდით. ცოტა კარაქი. ესეც ბოლო ემპენადა. ოქროსფერი რო იყოს და უფრო კარგი, კვერცხის გული უნდა გადაუსვა ზემოდან. ღუმელი უკვე წინასწარ არის გაცხელებული 180 გრადუსზე, ამას სჭირდება დაახლოებით 7-10 წუთი. სანამ ემპენადა ცხება, მოვამზადებ სალსას. პამიდორი, 3 პამიდორი. დავჭრი უხეშად, ეს ყველაფერი მაინც უნდა დაბლენდერდეს. ბლენდერშივე ჩავჭრი. ერთი მწვანე წიწაკა. სალსა соуსი არის პამიდორის соуსი. ამასაც ბევრნაირი რეცეპტი აქვს. ყველაზე გემრიელი და მარტივი არის პამიდრით, წიწაკით, ცოტა ბულგარული წიწაკა, რა თქმა უნდა, კინძი, ნიორი და მე დღეს ხახვის გარეშე მოვამზადებ. ოხრახუში და კინძი, კონის მეოთხედი, 3 კვილი ნიორი, ცოტა ლიმონის წვენი, პამიდრის წვენი, დაახლოებით 150-200 მილილიტრი. დასახური. მარილი გემოვნებით. სალსა მზად არის. ამასობაში ემპენადებიც უკვე გამოცხებოდა. შვენიერი. გურმანიის ოჯახში მომზადებული არგენტინული ემპენადები სალსა соуსით მზად არის.